Telekompania GDS-ის პირდაპირ ეთერში ბრუნდება წინა საარჩევნო პროექტი შეხვედრები რეგიონულ მედიასთან. ჩვენი მიმყოფებით სამცხე-ჯავახეთში, ახალციხეში და ახლა პირველ კითხვას დასვამს სამხრეთის კარიბჭეთამ ნაუჩით. მოგესალმებით, ბატონო ბიძინა, მადლობა მოწვევისთვის. სარეკლამო ჭრამდე თქვენ საუბრობდით მუსლიმებისა და ქრისტიანების თანაცხოვრებაზე, ტოლერანტობაზე. გარკვეულწილად ჩემი შეკითხვა ამაზე ეხება, თუმცა ვიდრე ამის შესახებ შეკითხვას დაგისვამდეთ, მინდა ორი შეკითხვის დასმა მოვასწრო, რადგან მხოლოდ ერთის დასმის უფლება გვაქვს, მინდა გავაერთიანო. თქვენ თვალყურს ვადენობთ თქვენ შეხვედრებს რეგიონულ მედიასთან, კითხვები ისმის და თქვენც პასუხობთ მთავრობაში მიმდინარე მოვლენებზე, პროექტებზე, საკადრო ცვლილებებზე და ამასთანავე ასევე რეგიონულ მედიასთან შეხვედრაზე განაცხადეთ, რომ ძალიან ღირსეულად წახვედით პოლიტიკიდან. საინტერესოა, რა სტატუსით მართავს ამ შეხვედრებს ბიძინა ივანი შვილი ჟურნალისტებთან წინა საარჩევნოთ და ჩვენ ვიცით ამ მიმართულებით შეკითხვები არასამთავრობო სექტორისგანაც დაისვა და აი სწორედ ამიტომ მინდა გკითხოთ სწორედ იმ პერიოდზე, როცა თქვენ ბრძანდებოდით ასე ვთქვათ პრემიერ-მინისტრი, რადგან მაშინ თქვენ იყავით პასუხისმგებელი რიგსაკითხებზე და ჩემი კითხვა ეხება თქვენი პრემიერ-მინისტრობის დროს ჩვენს რეგიონში ერთ-ერთ ყველაზე ხმაურიან მოვლენას, ჭელას მოვლენებს. მეჩეთის დიახ, ჭელაში მინარეთის მოჭრის საკითხს, მაშინ იყო საუბარი იმაზე, რომ ეს იყო მთავრობის მიმართ მოწყობილი პროვოკაციაც. მუსლიმთა კავშირმა გავრცელა განცხადება იმ პერიოდში და მოგმართათ თქვენ, რომ გამოძიებულიყო რამდენად კანონიერად მოხდა ჭელას მინარეთის იმ ფორმით მოჭრა, როგორც მოიჭრა და თქვენ ასე ვთქვათ მაშინ დაპირდით მუსლიმ თემს, რომ ამ ყველაფერს პირად კონტროლზე აიყვანდით. გვაინტერესებს რა ხდება ამ საკითხთან დაკავშირებით. მაპატიეთ, რომ ორი შეკითხვა დავსვი და თუ მოესწრება ორივე შეკითხვას, რომ მოკლედ უპასუხოთ. მადლობა. ორივე პასუხოთ. მე ფიქრობ, რომ მართლაც პროვოკაცია იყო. დღეს მიმართულებით ბოლოს აღარ დაინტერესებულა რამე, თუ ხმაური მიცნარებულია და იქ დალაგებულია ყველაფერი. ზოგადად რომ პროვოცირება ხშირად ხდებოდა ამ საკითხის, გავიხსენოთ პრინციპში რა ხდებოდა ბათუმში, რეგიონში, თუ წელიწადში ორჯერ დაგეგმილი ჰქონდათ ორივე ნაწილს თვითონ აფინანსებდა ნაციონალური მოძრაობა, მუსლიმებისა და ქრისტიანების დაპირისპირება მეჩეთის შენებულობასთან დაკავშირებით. აბა ბოლო ორი წელიწადი ნახეთ, მე არ გამიგია არანაირი ხმაური სერიოზული. ეგეც იყო და ახალი იყო და ბატონო ბიძინა, საკმაოდ მოხესა და ადიგენში მოხესა. კი ბატონო ბიძი, ეგ საკითხი სასაფლაოსთან დაკავშირებით. სასაფლაომდე კიდევ მოხეში იყო. აი მის ასეკს სახლი აღებული სახლი მინიმის საკუთრება. სადავო შენობასთან დაკავშირებით. ეგეც ვიცი და ტოლერანტობის სახლად თუნდაც ეს გადააქციონ, მიდის მოლაპარაკებები დღესაც. ეს არის ისეთი კონფლიქტი, რომ ეს გასატანი არ არის არსად და მეზობლებში ხდება, ოჯახში ხდება კონფლიქტები ხშირად და გუშინ ჩემს უფროს ბიჭთან თავდაგნებად საკმაოდ კარგად ვარჩევით, მე და ჩემი მოგლე რაღაცები არ მოგცონდა. ეს ნორმალურია ეს ყველაფერი. ეს არ არის ის, რასაც გვაჩვენებდნენ ჩვენ, რომ დაპირისპირება, მასიური დაპირისპირება რომ ხდებოდა აზიზიეს მეჩეთი, ერთი ნაპირიდან ერთი ხალხი იყო მოსყიდული, მეორე ნაპირიდან მეორე ხალხი და აჩვენებდნენ მთელ სოფლიოს, როგორი ველურები არიან ქართველები, რომ მართლმადიდებელი რელიგიის გარდა არაფერ, მართლმადიდებელი ქრისტიანობის გარდა სხვა რელიგია მას არ ესმის და არავითარი ტოლერანტობა არ გააჩნიათ. ესენი არიან ველურები და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობას ხელეწიფება, რომ საუკუნეების განმავლობაში, წლების განმავლობაში 20-30 წელიწადია ეს ხალხი ჭუაზე მოიყვანოს. ამ დროს აბსოლუტურად განსხვავებულია სიტუაცია. თქვენ რა თქვით? რა თქმა უნდა, იყო ეგ შემთხვევა, რეაგირებაც გაკეთდა და დღესაც ხელისუფლება ამას ძალიან მოწესებით ექცევა. კიდევ იქნება რაღაც გამოვლინებები, მაგრამ ეს არ არის ისეთი ფონი, რასაც ქმნიდნენ და გვაჩვენებდნენ. რა შეეხება ჩემს პოლიტიკას და ჩემს როლს პოლიტიკაში და შეხვედრებს მედიასთან და წამოსვლაც, წამოვედი, მართლაც მოვედი და წამოვედი და დღესაც გავიმეორებ, რომ ამით მე ვაჩვენე, ვაჩვენე არასაჩვენებლად, მართლაც ესე იყო რეალურად, ეს საჩვენებლად არ გამიკეთებია მხოლოდ, რომ პოლიტიკა არ იყო ჩემი მოწოდება და არ იყო სურვილი ჩემი პოლიტიკაში მოსვლის. მაგრამ რომ ნახე, რომ ქვეყანას გაუჭირდა და სხვანაირად აწყდებოდა ეს პრობლემა, რაზეც მე ვისაუბრე და პატრიარქის კარგად გავიხსენე მისი გამონათქვამები, რომ უსულსკენ მივეკანებოდით, მე თავს უფლება ვერ მივეცი, რომ არ გამეკეთებინა ისაც გავაკეთე. გავაკეთე, აი ჩემ თავზე მაღლაავედი, ესე ვთქვათ, რაც არ მინდოდა და ცხოვრებაში არ მიფიქრია, მოვედი, რაც დავპირდი თანაც თავშივე განაცხადე, არავინ არ მომიტყუებია მე. მოვედი, პირდაპირ თქვი, აი 2-დან 3 წლამდე მე ამას დავალაგებ და წავალ. ხო, ახლა პოლიტიკიდან წასული ხარ? აი, მოვალ, მათ, მოვალ, მოვალ, ახლა მანდა გეტყვით რა როლში ვარ დღეს და რა რატომ გამოდივარ და როგორ გამოდივარ.
ამ ქმედებით და ჩემი გულწრფელობით რომ ვაჩვენე რომ მე პოლიტიკა არ იყო ჩემი მოწოდება და თანამდებობისთვის არ მოსულარ, თუმცა სირცხული არავისთვის არ არის ეს ვინც მოდის თვითრეალიზებისთვის და ქვეყანასაც დაეხმაროს, მაგრამ ეს არ იყო ჩემი მოწოდება და საზოგადოებას ვაჩვენე რომ როგორც ვი მოვალ, დავალაგებ წავალ. მოვედი, დავალაგე და წავედი და თანაც ზუსტად გავთვალე დრო, შვალედურ დროში წავედი. ესევე ვამბობ რომ ბიზნესი არ მაქვს საქართველოში და ესეც სიმართლე შეესაბამება. ამით მე დღესაც შევახსენებდი თქვენი შეკითხვა დამეხმარება იმაში რომ კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს საზოგადოებას და ჩვენს ტელემაყურებელს, ჩემი როლიც და ჩემი ადგილიც. და დღეს რატომ ხვდები მედიას და რა როლში ხვდები? ხო მოგძანდით თქვენ, ესე იგი საინტერესო პიროვნება ვარ, ისე არ მოხვიდოდით. ყველა ვერ მოაგროვებთ ამ დეჟურნალისტს. ესე ხდება სხვა რეგიონში, ინტერესი არის. ესე იგი რაღაც ნდობა საზოგადოებიდან არის ეს სამთავარი. მოხალახე გახლავართ მე დღეს. თუმცა მთავრობაში მიმდინარე მოვლენებს იაკეთებთ. ყველა შემთხვევაში გიძლიათ, როგორც ჟურნალისტებს, ნებისმიერ საზოგადოების წევრს, ვისაც ხელეწიფება და სურვილი აქვს, ვინ დაუშლის ამ ესეთი ანალიზის კეთებას და გამონათქვამებს? არავის არ აქვს ესეთი ჟურნალი. თემაზე ჩვენ წინა გადაცემებში საუბრობთ. კარგად ვერკვევი შეკითხვაში და ბასოვის კარგად მაქვს რომ კიდევ ერთჯერ ვისარგებლებ თქვენი შეკითხვით, კიდევ ერთჯერ შევახსენებ რომ მე ვარ მოქალაქის როლში და თანაც გათავისუფლებული ვარ ყველა ყოველგვარი პირადი ინტერესებისაგან. ხელისუფლების დატოებით ვაჩვენე რომ ეს ინტერესი არ ამაქვს. ბიზნესზე ვახსენებ რომ არ ამაქვს ბიზნესი საქართველოში. ერთადერთი ჩემი პირადი ინტერესი ემთხვევა ყველა მოქალაქის ინტერესს, რომ ჩემი ქვეყანა იყოს თავისუფალი და სწორი მმართველობით განვითარდეს. და რესურსი ნდობა საზოგადოებიდან, რასაც ჯერჯერობით კიდევ უგზნობ და თქვენი მოსვლაც და თქვენი ინტერესიც ამას კიდევ ერთხელ გასაბუთებს, თორე არ მოხვიდებით, ვერავინ არ დაგაძალებს და თქვენ აქ მოსვლას. დღეს ძალიან მინდოდა ეს შეკითხვა დამესვა. კი ბატონო, და ძალიან დამეხმარეთ, მაგით კიდევ ერთხელ შევახსენო ჩემი როლი თანამოქალაქეებს. ისიც რაც ნათიავში მეკითხა, რომ გაგინებენ და რატო არ ჩერდები, რა გინდაო? რა ეშმაკი არ გასვენებსო ნათიავე? არავითარი ეშმაკი, არავითარი უბედურება. მე მინდა რომ ყველა ჩვენი მოქალაქე მაქსიმალურად ჩადგეს ერთ მსგრივში, ჩვენ ცოტანი ვართ და ერთი მიმართულებით ვიუღაცოთ ყველამ. რაღაც ერთად ფასეულებზე შევთანხმდეთ, რომ ჩვენ გვინდა ევროპა, ევროატლანტიკური სივრცე, კიდევ სხვა ფასეულობები, რაღაც კონსენსუსი მივიღოთ. ჩაცხრეს ეს აგრესია, უთიერთ ანტაგონისტური დაპირისპირება და ჩვენ ქვეყანას სწორი მიმართულებით განვავითაროთ. მე მგონია რომ აქ ჩემი როლი რაღაცაში იკვეთება. შეიძლება მეშლება კიდეც, თუმცა თქვენი მოსვლით თქვა საბუთება რომ ინტერესი არის, რამდენად დავეხმარები ახლა ამაზე ვერ გეტყვით, რამდენად ვეხმარები, რამდენად ეფექტური იქნება ჩემი შეხვედრები, რამდენად მიაღწევს და მომისმენენ. Ну ეს განსაჯოთ შედეგებით რამდენად სწორ ანალიზს ვაკეთებ თქვა და რამდენად ჩემებურად უყურებენ სხვებიც. მაგრამ აი ნათია შენს ვერ გიპასუხეს სრულყოფილად, რა მაწუხებს, რა გინდაო თქვა, წადი და რაღაცები აკეთე და იცხოვრე. მე ვაკეთებდი ეგრე და ცხოვრობდი. და ძალიან ბევრი პროექტები მქონდა გაკეთებული და კაციშვილი არ მიცნობდა. ეს არის ჩემი ყოფა. მე მიყვარს ძალიან ბაღი. მიყვარს ადამიანები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, ახლა ხეების რომ მოიტანეს ის შევახსენო და განმარტება გავაკეთე. ყველაფერი თავის ადგილზე მაქვს, მაგრამ საჯარო ცხოვრება არ არის ჩემი მოწოდება. არ მომწონს უკაცრავათო ვარ, მაგრამ ესეც რომ დავდივა რეგიონებში, არავითარ სიამოვნებას არ მანიჩებს. ვალდებულებად მაქვს ხოლოთ. რომ მგონია, რომ ამით კიდევ დავეხმარები საზოგადოებას, რომ სორი არჩევანი გავაკეთოთ და სორი მიმართულებით განვითარდეთ. აი ეს არის და ეს სულ. ისიც ნათია, რას ვერ გიპასუხეს სრულყოფილად, აი ეს მაწვალებს. იმით ამით ვერ ჩერდები, რომ როდესაც ვიჯექი და ვაკეთებდი, კინაღამ ქვეყანა თავზე დამანგრიეს და დამამხეს. და ის გაკეთებულსაც და ქართული ოცნების პიარს. ისე იგი, თუ სახელმწიფო მოწყობა არ იქნა სორი, თუ სახელმწიფო მოწყობა არ იქნა სორი და თუ სორი თავობა არ ვირჩიეთ, სორი თავობა არ ვირჩიეთ, არავითარი ქველმოქმედება და არავითარი ბიზნესი არ განვითარდება და არაფერს ეფექტი არ ექნება. ქართული ოცნების პიარს ემსახურება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმაჩნია რომ ქართული ოცნება რა თქმა უნდა ემსახურება და მემსახურები და არა იმიტომ რომ ქართული ოცნებაა ჩემი დოგმა და ამოჩემება. იმიტომ რომ დღეს ესეთია ქართული ოცნება. დღეს ქართული ოცნება და ეს გუნდი სრულყოფილად იცავს იმ სტანდარტებს, რაც ჩემი მოსვლით პოლიტიკაში დაფუძნდა იმ გუნდთან ერთად. სხვა პარტიებს ეს ხელ არ ეწიფება, თან რესურსი არ აქვს, ან შესაძლებლობები არ აქვს, ან სურვილი არ აქვს. სხვადასხვა მიზეზით. სხვა პარტიას მე ვერ ხედავ, რომ პარალელურად მოუწოდა საზოგადოებას, რომ რაზეც განაცხადდეს ზოგიერთი ჩვენი თანაგუნდელები. არ აქვს მათ ეს რესურსი და შესაძლებლობები. ერთადერთი პარტია დღეს ქართული ოცნება, მაგრამ აი წინასწარ გეუბნებით. ამის დროს ალბათ დადგება. დღეს არა ხვალ, 4 წელიწადში არა 8 ვაში არა ცოტა იქითაც შეიძლება თუ ვიყავი აქტიური. ოდესღაც გამოჩდება პარტია უკეთესი, ვინც უფრო სწორ ორიენტაციას აირჩევს, უფრო სწორად დაალაგებს, უფრო სწორი იდეოლოგია ექნება, უფრო მეტი შესაძლებლობები ექნება. ქართული ოცნება არ იქნება ჩემი დოგმა. დღეს არის ეს პარტია, მისი ხელმძღვანელით, მისი ლიდერის კვირიკაშვილის უნიკალური ადამიანი და ის გუნდში უამრავი პატივსაცემი წევრები არიან. არ არის მარტო კვირიკაშვილი. გავიხსენოთ არსებული გუნდის წევრები, ვინც ღირსეულად დაიწვეს ის რაც დავტოვეს ჩვენ პოლიტიკაში, ის თამასა რომელიც ჩვენ ავწიეთ მაღლა, რომ როგორი უნდა იყოს ხელისუფალი, როგორი უნდა იყოს ministri, ეს გუნდი ზირთადმა წევრებმა ეს დაიწვეს, შეინარჩუნეს და ეს უნდა დაუფასოთ. დიახ, ხუთი ჟურნალისტი დარჩენილი რომელმაც შეიძლება უამრავი ახალი წევრი რაც აკლდა თქვა, უამრავი გარეთ ნასავლი ხალხით
გაიზარდა გუნდი და ხარისხობრივად მე აზრით გაუნჯობეს და რამდენი ახალი წევრი შევიდა პარლამენტში, რომლებსაც საზოგადოებით უსავლიათ. ენის პრობლემა ქონდა. ევროპაში გუნდის წევრები ხშირად ვერ გადიოდნენ ინგლისური ენა არ ვიცოდით. ძალიან ბევრი ახალი საინტერესო პიროვნება დაემატა. ის ძირითადი ღერძი და ძარღვი შევინარჩუნეთ და მათ აჩვენეთ საკუთარი ქცევით. ყველაზე არაპოპულარული ხა მეც რაც ვიცი არის ხადური მინისტრებიდან. და მას რას თქვენ ხადურსაც? ხადურიც არის კარგი ფინანსთა მინისტრი. თუ ნახავთ მის მოღვაწეობას, საჭმელს უთვლიდნენ, ბოლო-ბოლო იქ ჩავიდნენ, ხო გახსოვთ? და შეიძლებოდა იქ კრიტიკა ამ დონეზე ჩავიდნენ, მაგრამ რო ფინანსთა სამინისტროში კორუფცია არ არის და ფინანსთა სამინისტროში რა ხდებოდა ნაცების დროს, რო ნახავთ? დღეს ხადურის დასაფასებელია, თუმცა ყველაზე არაპოპულარულია, როგორც მე ვიცი რეიტინგებით. და სხვა მინისტრები ჩამოთვალეთ, აბა რამდენი წარმატებული მინისტრი ხარ. ეხლა ყველას რო არ გამორჩეს არავინ. ეს გუნდი არის დღეს, მას გამოცდილებაც აქვს. დაამტკიცა თავისი წესიერება, იცავდა ძირითად სტანდარტებს, რომ კანონს დაემორჩილონ და ხალხს მოემსახურონ. არ ცდილობენ, რომ ხალხი ჩაიყენონ სამსახურში, რაც ხდებოდა. ემორჩილებიან კანონს და ცდილობენ. შეიძლება მენეჯმენტში კონდეს შეკითხვები ცალკეულ მინისტრებზე, გუნდის წევრებზე. უნდა ვისურვოთ უკეთესი მენეჯმენტი, უფრო ეფექტური იყოს ხელისუფლება, თუმცა ეფექტურობა ვერ მოახერხე. ევროპის ქვეყნებიდან 28-დან 18 უსწრებს დღევანდელი საქართველოს მთავრობა ეფექტურობით. ამ დროს გამოდიან და უნარს ეძახიან, აბა როგორ მოხსოვს? და თვითონ იყვნენ უნარიანები. უნარიანები იმით იყვნენ და ძლიერები, რაც ვერ ჩამოთვალე, რომ პატერებით უღავით. პირველ ადგილზე სიკვდილიანობა ციხეში უღავით. პირველ ადგილზე ბავშვების სიკვდილიანობა მიტყვით. პირველ ადგილზე აი ეს დაავადება ტუბერკულიოზით ნახეთ რა რამდენს ქონდა და საჭიროებს ხაც 800 კაცამდე იყო ასული ჩამოვიდა 15 კაცზე დღეს. აი ამაში იყვნენ მაგრები, ეს რიცხვები კონდათ მაგრები.